Mogu samo biti zurpa sam Mega Bro, Mega Howard Games, nem se tesek drečujem tamo še drugocka od Minecraft, su i tamo še tesek i iso da iso Cubecraft ze Skywarps, da ikneba šem degi challenge, sada tesek i čujeni mizan ikneba no shift challenge, sada tesek i arno čavi kuzot, eha vat zobi shift, smak rem ari kuzeba, ama ga sad skana hept, rom dagac munut, rom martlo vaketeb, da iso arga tesek agenija, tesek. Da je segi tu mogu znači challenge bi, da tu gledam ga ovakav to upravo meti, a osvod dat ovaj lajki, u inzahle bih da se osvod kamo i cer tarhi, da će cari smo sve targamo da od video bi da streamem bi da igravit piru, ali imat se, a se ovaj dat ovaj šem dagi challenge s videos ideja, komentar epši, da te ga ovak, eto, da je segi, nu da je cari bajha, u šemom tava za, jesu odkvata je challenge da, Madlova mat, da tkvenici mohtebat, šemdeg videoši tkveni komentarist tu normalu challenge zupa uvid ragac saosreba arih, nemajem tor saosreba v crdici na videoze. Servo CPR, ja chcera šta mod je segi še videt, ne bi se mir, imaši aj Candy še videt, Candy magar rukada. Vnaho te segi rogor gamo miwa iz challenge, isev da isev ganahept kontrolebi, da isev da isev sneak, agen jagac uazro gilak se. Kargi, Candy, shvata šo eris amašika ara. Ara, ara ga uimarčujete, magram uitamašet, jes isa. Kaj, kjeti sa gaba dama uita sam zuharot. Kargi, eha, jes egi čao bicot, jes tako male. Si martna rogi trat, mem goni cina iz čao bdano, cina... Mojegat kad modis mem goni. Ho, mem goni, hmaj, ovdje odpulka biste iknem, čem te kad modi, jaruc. Ho, jes egi cina challenge upro rtuli, o mem goni, jesu eha upro marti u javuće, im dena rtuli, ara, romer cina iho. Emidor, cina iho, uazer tuli, erter tuli iho. Amitom, ho. Ozor tuli challenge, bava kete ja mi dam dat ovit like. Kaj, eha, ese gi rogur ne gada ovit jarcu, zalijan tuli ikneva, mega obrevo gada sva. Problem im gok neba gada sva sam, hodam, hod. Do tančeni, ova pri martev ikneva, sam već sajden ga martva. Uj, zevit opila iz tebe. Iknev čam ovak do. Rogor ča ar čam ovar da rad, uhar te se tih blija ne bit kven. Ča ovak da, jesk, ča ovak da, argi ga mi martva, eha, aru ar mogu dojek. Doro, ara peri ar macu ja, mega obrevo. Pak dobri ova, titveli da odio, eha. Mi cikli mi ucude jara, uver mi ucude bi, uver ga uriska. Nakit me gobre bur, artuli ja ubrao odes. Please, kada mi hvanat? Yes, kada ovaj di, kargi. Mali česti, tor sašineli luti mak, sašineli luti. U, es kargi ja, majk, ar mak. So, aram goni jes raundi ma uvigo. Agram i medevi majicu na kondes. Uaš, smo dema šepčam, dže obit, arami da HP indenat. Es arguinda, es čobija, kargi. Havec tebi, ajm kunzo se gada uvide am džerat. Tko varča vardim od jese gada ovak etebu upro... Marti, roga, upro se viš gada ohtaj viratum dam ten cvaleba. Kaj, jaka araperi se ti arari. Kada se slod blokebi. Kada vhtet. Please, majka, ubral tu majka minda, meti araperi. Ubralo majka. Od ercuti, aha, kaj. Des, des tebi sad gada di od ercuti, Kaj, šen, paka paka, kaprind. Es, amos paka paka vanahet. Eha, ajca še učamot. Nooooooo! Nara! Kaj, tam sa smeljaci, jam tam pas, ih ne mogu, yes! Vajme! Majka je sada inaga mom klama. Kargi, ime debi arm kondas vata šoris. Kargi, orimo tamaši da učit, ih ne bi gao imar džopiru ili u raunde. Kargi, kargi per swap, kark swambo per džer, mega brevo mi taro. Albo tu nervi ulo barvi sustat, kargi, kargi, kargi. Jes, ta se smeli, jes, rogor cikna. Fa respekti, tchou. Arap, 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 arap. Isto da isu pilu ili raundi rogao ima, čo? Arvici, arvici, osvici. Arap gonija, magram. Gamo guva. Mi ima še uzlep, motivacija. Da jes tebi sad, ar je gva interesa psa. Albo čuvaš. Isar, mak. Jes, water bugeti. Ara, water bugeti jaš gamo mat geba. Aj jamaš. A, pap, da, egaru na game getebi, ne džan daba. Šest refili, aj. Šef džamot, sercuti, uc, ali ovdje šem tkovit. Šest refili, ikne brari, ikne brari. Ikne bragat sa ucrebari. Hma, hma, us minut, ikne, ikne gad modi sa ertut. Kvalgan isu ari, kejki zan magari. Nam cvarijan, da is erti tipi sad ari. Sertu da afkaro ikos. Saj, rak martlims. Ara peri, player tracker, ja isu tam čerde banu. Metuš sadari motamaše. Aj, a kari. Aj, a kari sadarac. Da sadaru iz. Zato mi čujem saket.
ხო, მაგეთ მიჩვენებს, ერთ წუთი აქაც ჩავარდა ხო, თორე. აა არაფერი არ არის, კაი. რატომღაც აი ამ ხარეს მიჩვენებს, ესე იგი მოთამაშის იმას. Name tags რაღაც ჩანდობას. აკ აკ არის და აკეთ რატომ მიჩვენებს? მაგარი არეულია, what the fuck. თან რა, კაი, ტანსაცმელი აი აცვია, მეგობრებო. ალბათ აქ უნდა გამიმართლოს, იმიტომ რომ შანსი არ ამაკ რო მაგ ტიპს გაუმკლავდე. არაფერი არ მაცვია ფაქტობრივად. ანუ იმის ტანსაცმელს თუ შევადარებ, რა თქმა უნდა. ისიც ლუტავს იქეთ. მეც ლუტავ რაღაცებს, შოულობ, მაგრამ ეს რაღაცები ნამდვილად არ გვადგება. ჩემზე კარგი ტანსაცმელი აქვს, ყველაფერი აბსოლუტურად. ხმალიც ალბათ უკეთესია ჩემზე, მაგრამ არ ვიცი, დაძაბული რაუნდი იქნება. კაი, აქ ისევ და ისევ და ისევ ისრები. არ ვიცი, მეგობრებო, იმ ამ ადამიანს ისე მოუგებ თუ ჩავაგდე, ალბათ თორე ისე სხვანაირად ნამდვილად ვერ მოუგებ. იმიტომ რომ ისეთი ტანსაცმელი აქვს უბრალოდ, რომ რა ვიცი. კაი, ეს გამოვიყენო, რა ქვია. არ ჩემი იდეა. ვაი მე რეპს ვაკეთებ, ვაი მე კიდე თავი მოვიკალე ჯანდაბა. ეს ავიღოთ ახლა. ეს როგორც იქნა ოქროს ვაშლი, მეგობრებო. კაი ხანია მინახავს. Fire protection იქნებ. უკეთესი კი, არა fire protection, არ ვიცი. Project Air Job-ია ესე და ესე. აქ მე ჩემთვის ვუტავ ისიკე თავისთვის და არ ვიცით რა გავაკეთოთ. კაი, ტიპი გამოდი ის. ტიპი რაღაა და გოგო არის. Sorry. იქნებ ჩავაგდო. ჩამოვამეთკი ჩავარდა და ნოპ. არ გამიმართლა. მაიცა იქნებ არ უყურებ. იქნებ არ უყურებ. მალე. კარგად იცის თამაში ჩატაბა. კაი, ეს გადავაგდოთ. ეს დავისკნათ. დაგვერხა. მოდის. კაი კაცი. ნო. ვოუ, კარგი. ეს რა გავაკეთე. კაი, ესე იგი პირველი რაუნდზე გავადით მეორე ადგილას, ნახოთ ესე იგი ამაზე რა სვიზამთ. სხვაშორის ცუდი არ იყო, სხვათა შორის. ცუდად არ ვითამაშეთ. რამდენი ქილი მქონდათ ვარსტებ. და ასევე კარგი ვოლტია დაყენებული, რაც ძალიან კარგია. უბრალოდ კარგი ვოლტის რეჟიმი. ესე უკეთეს აჭერს. იმედია მაიკა მოამჯად, იმიტომ რომ yes. იმიტომ რომ უკვე რა ვიცი. რა ერთი რაუნდი ვითამაშე პრინციპში და არც მაიკა მქონდა და არც ნორმალური ლუტი. ესე იგი აქ ეს დავიდოთ, ეს აქ დავაყენოთ, ეს აქ დავაყენოთ და ნაკლები ესე იგი მონტაჟი იქნება ამ ვიდეოში, მეგობრებო. ანუ ნაკლები ესე რა ვთქვათ, ამოჭრები და ასე შემდეგ. ოუ, ამან დამინახა ნამდვილად. იმიტომ გავანებოთ თავი. იქნებ იმას გავარტყა. What? როგორ გავარტყი? Sniper-ი გორ. კაი, იქნებ ეს ჩავაგდო. ოუ, მეტი ტყვია არ მაქვს, სერიოზულად, ეგ იყო? ორი კაკალი ტყვია მომცა, სერიოზულად. რატომ სერვერო, რა დაგიშავე? ალბათ იმათ 64 აქვს უკვე. ამას ვერ ჩავაგდებ. ოუ! დამპალო, ტყვილა დავხარჯე ხა თოლის გუნდები ამ ტიპსა. და ჩვენთვის ახლა ე მეგობრებო, ის შენივრად გადავიდა, უპრობლემოდ. და მე კიდე ნახეთ, მეგობრებო, რამდენი რაღაც გაკეთება მომიწევს. აი ესე. წარმოიდგენთ რა რთულია ხა ჩემთვის და თქვენთვისაც. წარმოიდგენთ. What? Roger და Pamestrola. No, მე ისე ხელ გადავჭე. აუ შე დამპალო, რა დამპალია. ტიმმა ჩამაგდო და მეთქი გამანებებს თავს. აი ესეთი დამპალი ხალხი არ უნდა შეკვდეთ. იმიტომ რომ არ გაიმართლებთ საერთოდ. იმიტომ რომ ძალიან საშინელი ხალხია უბრალოდ რა. აი ხო. აი რატომ? ენოლ სკოლი აქვს ამ ხალხს. კაი, კიტი ავიღოთ. კიტი მაინც ავიღო. ამჯერად, კაი. და ეს ის კიტი არ გვინდა. ისო ხები მეჩავნია. თან ხმასაც გაძლევს. და იქნებ რა იცი მეთქი და იქნებ რა ის არის, რა ქვია. ლუტი. იქნებ რა ლუტია. და საერთოდ ხმალი არ მოგივიდა სკივრიდან, ეგრე მოხდა სხვა შორის აი პიქსელსა და მაგიტო არ მიყვარს ეს. უ. რაც ხმა გავიგე? რაც უ. გამარჯობა. ჩავაგდოთ? არ ჩავარდა, რა თქმა უნდა. მოკოთ. Yes, მოკალი, კარგი. მოკალი, მაგრამ რა მომცა, არც არაფერი ისეთი. არა, კაი, არა უშავს. რაღაც და კიდე მოდის ვიღაცა და რატომ? წადი. მოკდი გეხვეწები.
Please, უნდა მოკლათ ესეც. Yes, მოკალით. ვაი, მე რა გამიმართლა. მაგრამ ყველაფრის გამართლება სხვა დავაუბრალებთ, არა? თან იმის ხმლით მოკალით, რა ქვია. ოქროს ხმლით და იმას ოქროს ერკინს დასასმელი ქონდა სულ. და ჩვენც გვაქვს ეხლა, იმიტომ მოკალი. ბანცი. კარგი, შარპნესი, პროტექშენი გვაქვს. ისად არის. ფიშინგ როდი არავის არ ქონდა, დავიჭერო ჯანდაბა. So არ მაწადეს თამაში. კარგი, პრინციპში კარგია ჩვენთვის რომ გადმოვიდნენ, იმიტომ რომ იქეთ ვერ გადავიდოდით ჩვენ. უ. ამ ტიპმა გადმოსვლა სადა? სადა რაღაც გამოვიდა, იქნებ ჩავაგდო. მოკმიდან გამომივიდეს. Nope, nope, ერთი წუთი დამშვიდდი. ამათმა რომ დაცხნ ერთმანეთს, მე მე. No, მე არ მოკლათ, მე кай ბიჭო. და რატომ? რატომ რა მინდოდა სამი მოთამაშე იყო? და ასე ისეთი რუკები მინდა მეგობრებო, ასე იცოდეთ რომ არა მოვჭრე ვიდეოებს, ჩვეულებრივად როგორც თამაშობ, ისე ვითამაშებთ. არანაირი ამოჭრები არ იქნება და მხოლოდ მხოლოდ მოგებებს არ გადავიღებ. აი უბრალოდ რა ცუდი. რავი რა ასე ისინი შეჭობია ჩავს რა ქვია ფეილები და საერთოდ ხო რა და თავს არ გამოვაშენ რომ ნახეთ მაგარი ვარ პირველი ხელი მოვიგე მაგრამ წინა რაუნდი მეგობრებო რომელიც რაუნდი კი არა და წინა ვიდეო რომელიცშიც პირველივე ხელი მოვიგეთ ხმას დავკვირდით არავინ არა პირველივე ხელი მოვიგეთ ეგ ნამდვილად პირველი ხელი იყო მეგობრებო რა ვიცი არ ვიცი მინდა მიჯერებს ვინ არა მაგრამ ნუ მე ხო ვიცი არა და პირველივე ხელი გავიმარჯა წინა ვიდეოში აუცილებლად ნახეთ ეგ ვიდეო ვისაც არ გაქვთ ნანახი ძალიან კარგი გამოვიდა ასე ფეილებიც ქონა ჩასმული რატომაც არა ჩავსამეთქი და წყალი არ გვაქვს რაც ძალიან ცუდია ჩვენთვის ახლა ის რა უნდა გავაკეთოთ მაშინ ზევით უნდა ავიდეთ და მე აი ეს უნდა გადავიდეთ ნახეთ აი ამას ქვია მეგობრებოს no shift challenge ნაუშე ჩელენჯი იგივე რაც უბრალოდ არ გადახვიდეს სხვა კონძულებზე და მაგიტო რთული. ამიტომ თხილად უნდა ვიყო, საერთოდ არ გადავახ სხვაგან. ჩემთვის აქ თან რა кай ლუტია. აქ იმას ვიზამ, ამას ჩავიცმევ. ყველაფერი კარგი. მას შევწამ უცებ. და გადავიდნენ ისინი და მე დავალოდები აქ და გადმოვიდნენ. შევწამ ყველას. შევწამ. გაბანადგურებ. კაი, ნუ ეცდები პოინტს. მაგით დავაბოლოვოთ. ასევე არც ისე კარგი ტანსაცმელი გვაქვს რაც სამწუხაროა და ასევე არ გვაქვს ისა რა ქვია თოვლის გუნდები და რაღაცები რომ ეს როლთა ჩავაგდოთ ესები. ნუ ეხა გვაქვს, ეხა გვაქვს თუნდაც. აპაპაპ, არ გინდა დამშვიდე. აპაპა. ვებს აკეთებს. ოუ, ვოუ, ფაირ ასპექტს მალი მაქვს, ეგ საოცრება. და ესები ეს ტიპი თავის ტიპში, თავის ტიპშია. თავის კონძულზე. ნელა, ნელა, ნელა გადავიდეთ. რამ ხალ ჯამპი გავაკეთე, მაგრამ რას ვიზამთ? ხდება ხოლმე. აქ არავინ არ გაჩნდა, დავიჯერო? თუ რა ჯანდაბა ხდება? რატომ არ არის გაუტული და რატომ არავინ არ არის? მგონი სუიციდ გავაკეთე მე. აქ ვინცეო. კაი, უკეთესი ის არის ეს, კი, პროტექშენ 2-ია. სო მეტი არაფერი არ გვაქვს, წყალი მაინც იყოს ჩანდა. ფეხსაცმელი ამ კონსოლს რო არისო, უცნაური. აა, როგორ არ მინდა ხა გადავიდე, მაგრამ მომიწევს, სხვა გზა არ გვაქვს. უნდა გავაკეთოთ, უნდა გავაკეთოთ სხვა გზა არ არის. მას არ ვიცი, არა, მომიწევს ისე ერთხელ დავაჭირო და ისე გადავიდე. ჯამპ. აი ესე ცოტათი გადავალ, მე დავაწერ. აჰა. კარგი, ქუდი, ქუდი არ გვაქვს, მე მგონი საერთოდ. შარპნეს 4. What? მოდი ორივე ხმას დავარტყამ ხალხს. და ასე შევჭამთ ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გვაქვს. და რა გვაქვს კიდე? ქუდი, ხო, ქუდი უნდა გამეკეთებინა ესეს, გავიკეთეთ. კიდე ფასაცმელი გვინდა უბრალოდ. კაი, ესენი არ გვინდა ჩვენ. შარპნეს 3 არ გვაინტერესებს. და კიდე რაებია? არაფერი პრინციპში. წყალი არ გვაქვს, წყალი არისო აქ? არ არის. აი, იქნება აქეთ არის. აა, წყალი არა, წყალი ესე იგი იცით რაც რაშიც მჭირდება, ეხლა რომ გადავიდე მარტივად. და ასევე ისიც არ გვაქვს ფურთები და რაღაცები, რომ ეს როლოთა ჩავაგდოთ ხო? ეს რატო არ მაძლევს? ხო, უნდა მაძლოდეს ესეთ რაგით. რავი, ეგრე არის ვანილა მაინკრაფტში, როგორც მახსოვს. უკან მეგობარო, უკან, უკან. უკან ეგ არ გააკეთო, გირჩევ? აჰა, კაი. იმათმა დაცხეს მამდე.
იქნებ მე გადავიდე, მაგრამ ჩავარდები დარწმუნებული ვარ. მაგიტოა მეგობრებო, ეს no shift challenge ესეთი რთული. აბა რა გონიათ. მე მგონი ცოტა HP აქვს. ჩვენ შანსია. Oh, wow, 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 wow. Da, გავიმარჯვეთ, გთხოვი. Yes! გავიმარჯვეთ, მეგობრებო, ესე იგი challenge შესრულება კარგად იყავით, როგორც ყოველ. გავიმარჯვეთ, ესე იგი მესამე ხელი თუ არ ვცდები. პრინციპში ძალიან კარგად გამომივიდა, იმიტომ რომ Fire Aspect-ის ხმალ დავარტეთ შე, რახან ცეცხლი წაიკიდოს ადამიანს და შემდეგ Sharpness 4 უტყაპუნეთ იმ ტიპს და გავიმარჯვეთ, ესე იგი challenge შესრულებულია, როგორც ხედავთ, მესამე რაუნდშივე. თავარია ერთხელ მაინც გავიმარჯვეთ, იმიტომ რომ ერთი გამარჯვება იმას ნიშნავს, რომ ავტომატურად შევასრულოთ ჩელენჯი. დაწერეთ ესე იგი ჩელენჯები, რომლებიც არ იქნება საოცრება და აქედან დაგემშვიდობებით, ვინც ახლა ვიღებთ საოცრებად, გამოიწერეთ არხი და აჭერეთ ზარისმოსათ არ გამოტოვოთ ვიდეოები და სტრიმები და იყავით პირველი მათზე. აუცილებლად დატოვეთ ლაიქი, რათა გადავიღო უფრო მეტი ესე რა ვთქვათ ჩელენჯები, თუ მოგწონთ ესე იგი ეს ჩელენჯები, გამოხატეთ ლაიქით მხარდაჭერა და ესე იგი გადავიღო უფრო მეტ ჩელენჯებს. დაწერეთ კომენტარებში რა ჩელენჯი გავაკეთო შემდეგში. მე მგონი F5 იქნება, F5 ჩელენჯი, ანუ F5-ით ვითამაშებ ძალიან თამაშს და აი ესე ვითამაშებ. კარგი, ასე კონტროლებში განახებთ და მიხვდებით რომ მართლა არ მქონდა Shift-ში, აჰა, Shift-ით ჩართული. აჰა. მე მგონი უკვე განახეთ, მაგრამ ნუ ზუსტად არ მახსოვს. თქვენ ატრო Games Sense-ის server CPR-ი აღწერაში და მეგდანავთ შემდეგ ვიდეოში. კარგად.